დღესაც აიცის სიყვარული რა არის. დღესაც აიცის. მართლა არ ვიცი დღესაც სიყვარული. გაიშალოდა ბა. მიღმა იმალებოდა შო. ჯუჯუ არ დიგვინახონ, ჯუ არ დიგვინახონ, არ დიგვინახონ. ახლა შეღავისა ის ახლა აღარ არის მაინც. ბაძაი მოკლე ხალი გესმის. ახლა გეიზარდა თუ არა? ამ ბოლოსაც დავრჩით მარტო. გინდა იმოთახშიშარი და კი მოთახშიშარი. რაც უნდა იქ იყავ გესმის. კაი რომ არ ყოფილიყო ხომ არ დავდგებოდი. ერთი მოვლა ყოფილიყო ახლანდელი მაშინ თუ წამოხმობოდი გენახა. მაგრამ რა მექნა? ანა ამ ნიგოზით ხვაშინე უშალოთ. ერთი დღე შვილი მეუბნება ბაბუ წამოიო ტანსას მე უნდა გიყიდო შენო ხალგაზრდა კაცი ვით და გამოგაწუნო მითხრა. მაქვს უთხარი ჯო გადასაყარია იმდენი დასაცმელი მაქვს უთხარი რა თმინდა კიდე მე. არავ წამოდიო აუ იმდენი ამბავი დამაყენა რომ ვიყიდა შავალ კასტუმი. არ მომწონს თქვენი საქციელი უთხარი რა სხვა რამის ფიქრობთ მე მეთქი. არაფერს არ ფიქრობ. ამბავ მაგითხა დიშმა მაშინით. ჩქარა ბავ შეიცუდოდი ეხლა ხალხი მოსულია. შევედით და თუ რომ მოწყობილი აქ მან საქმე, რა ვიცი მე. ეგას მაბეჭესაც ცხები, რა ვიცი. ხელი თხოვეო. გაჭრე ტორტ გამეუღე ბეჭედი. ევნიშნე გალი გესმის და ახლა მეორე დღე მქონდა ვითომ ანტალიაში მაგზავნიდნენ. და გამაგზავნე, თუ უნდა გამაგზავნოთ მე კიდე ამ სიბერეში ანტალიას და მანახვეს კი. ესე ჩვენ 79-ში ვართ უკვე. რაღა ის ჩვენი ქორწილი იყო. თამაზი ხარ გიჩქერ ვეღარ გშორდები. ფიგურებ და თვალის მე ალერსება. და რამდენსაც გაგვირდები ღონდები. გული შენ და სიყვარულით მევსება. სამი დღით დიდია ჩემზე გესმის და მაინც ცოდნა და ხომ არ მეუყვანდი, მაგრამ თვალები ხომ იცი გესმის რაფერი ახალგაზრდული სიყვარული. შენ რა მითხარ იცი? პირველი შეხვედრა რომ იყო ჩვენი სიყვარულისა. რა ის სიყვარული რომ. სიყვარული და ამბავი ახლა დღესაც აიცის სიყვარული რა არის. დღესაც აიცის. მართლა არ ვიცი დღესაც სიყვარული. ხანდახან მომეფერე მეთქი, ხანდახან რაც ხარ თქვი. ახლა შვილი დავაქორწილეთ, ერთი წელი დანიშნული იყო. მიდიან, მოდიან ერთად, აქაც ამოვდნენ ყველგან და მე გამიკვირდა. ახლა შეღავისა ის ახლა აღარ არის მაინც. ახლა კაია, მე არა იმან ყველა დეინახა ბებია ერაფერია, ბაბუა ერაფერია, ოჯახი ერაფერია, წამო. ისე ვინც მოხვებოდა. ახლა ყოფილიყო ის დრო. ხაზი მოგეფერებოდა, შეგეხუტებოდა. გაიშალოდა ბა. მიღმა იმალებოდა შო. როცა მოფერების დრო დარჩა, ასხა კუჩხეში დამალულად. იქაჭო ერთი სახლი, პატარა სახლი, ხუთი დედმამიშვილი. და რაცხა მივაგენი და ისიც ჯუ არ დიგვინახონ, ჯუ არ დიგვინახონ, არ დიგვინახონ. თუ არ დიგვინახონ, ცორქმარი ვარ და დანახვა რა თუნდა მაგას რა. ამ ბოლოსაც დავრჩით მარტო. აბა რატომ? შვილებმა ყველამ წევდა ქვეით და დავრჩით მე და ეს და არ მიეფერები რაფერი არ მიეფერები. გინდა იმოთახშიშარი და კი მოთახშიშარი. რაც უნდა იქ იყავ გესმის. არაფერს იგი. ხაზი რა ასია რა? სწორია, სწორი. ამდენია მხანაგები მყავდა, ხედავ. აქედან ვიდა. მე სკოლის იგია? არა, საპოვროზე ვიყავ. რამდენი? ეს სურათი ის მაშინდელია. ხო. რა გოგო იყავა რა, რა გოგო. აბა, აბა. აგერე ნახე, აგერე რა ბიჭი ვიყავ და ინახე. ხო. აგერე რა ბიჭი ვიყავ. მეც რა გოგო ვიყავი ნახე. ეხა ახალგაზრდობის სურათები აღარ შეიხედება. მართლა აღარ შეიხედება. და არაფერი იყავ და რა გავხდით. კაია, მაინც კარგად თუ არ გინა ასლაბარი. ვაუ, უბერებელი ღმერთმა ნუხნოს. ეს ნახე, ეს აგერ რა ნეფედოდოფალი. აგერ არის ჩვენი. რანაირი კაბა მეცვახე და ახლა რომ კუდები აქვე ჯემპრე მოხურული რა თქინდა. რაფერ სახლში მომიყვე, გახსოვს რაფერ იმაში დედი ღმერთო, ახლა რომ ფერი ახალგაზრდები რა მექნება რა რანდა მენახება სხვა ის დრო იყო და იმ ფერად იფარ ცხოვრობდი. ერთი მოვლა ყოფილიყო ახლანდელი მაშინ თუ წამოხმობოდი გენახა, მაგრამ რა მექნა? რა არ დამოყვებოდი აი იმ ფერის დინახე გესმის. აბა რა დევნახე. გათითქმინებული ბიჭი იმას არ დამოყვებოდი გაია. ანა ამ ნიგოზით ხვაშინე უშალოთ. გაჭირვებული დრო იყო. მაშინ რომ მივედი ერიცახე სახლი, იმ ხელა სახლიდან წამოვედი. ერიცახე ვიწრო გზა იყო, არც გზა იყო, არც შუქი, თურმე შუქიც არ არის. დედა, ქობულეთის რაიონში შუქი არ იყოს იქნება. შუქი რა თქინდა ასე მე ვიყავი შუქიც მე ვიყავ და სინათლეს. 2 მეტრო ოქრო მომიტანე ძლებს დურიგი. ახლა ოქროს წაყვები ადამიანი, არ წაყვები ოქრო. იტალიაში, საფრანგეთში, პოლონეთში გააგზავნი ხა. მაშინ გიგაგოზდა. აქედან ავდექი მესამე დღეს და წეველ ბალახი საჭირდა. ფანდური, გოდორი, რავი საკრეფელა, კალათი, რა ყველაფერს ვაკეთებ. ჩემმა შვილიშვილებას ყველა მიციან მაგენი. მამა ჩემი იყო მუსიკოსი გასი, შებან ბერიძე, ჭიმოს უკრავ. ჩვენთან ანსამბლი გეგონებოდა. ყველა მუსიკოსი ვიყავით და მღეროდით. მხიარული ოჯახში გავიზარდე, ძალიან მხიარული ოჯახი მქონდა. დედაც, მამაც, ყველა ეს სულ მღეროდა. მამა მთელი დამკრელი კაცი იყო. გამიხარდა რომ იქაც მხიარულება იქნება მეტი. ობა! გაშალეხლები იმაზე. ობა! გამოიწია ობა! ეკანექარა. სულ ქეიფში და პურმალში ვიყავით. რომ მოვდოდი სახლში, რატომ დააგვიანე? მე მაგას რომ ავყურებდი. მე მე გაბრაზდებოდა, ჩამოვღებდი ფანდურს და ჩავავცხავდი. გავულიეთ კარგი წლები, როგორც მე ბედნიერი კაცი ვარ. ჩემი შვილებით და შვილიშვილებით, ისე ბედნიერად და სიკეთით ამყოფოს ყველა. ჩემით მოგონების ამარა.